რამდენად სერიოზულ პრობლემად მიგაჩნიათ ბავშვებში ბულინგი? ძალიან სერიოზულ პრობლემად მიმაჩნია არა მარტო ბავშვებში, ზოგადად საზოგადოებაში ბულინგი. Და სამწუხაროდ, კი არა, და რეალობაა ასეთი, რომ სკოლა არის ისეთი, როგორიც არ ვართ საზოგადოება. მენტალიტეტი მშობლების, მენტალიტეტი ზოგადად საზოგადოების და ეს განსაზღვრავს ბავშვების მიდრეკილებასაც. ჩემი გოგო სხვადასხვაორის იქ ბახში ერთხელ დასცინეს და ამის გამო ბახში არ უნდოდა წასვლა. ამიტომ დასაფიქრებელი საქმეა იგი. მასწავლებელი, მშობელი, ყველამ ერთად უნდა მიიღოს მონაწილეობა, რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მწვავე პრობლემა დღესდღეობით, იმიტომ რომ არაერთი მაგალითი გვაქვს ამასთან დაკავშირებით, თუნდაც თბილისში მომხდარი სარა ლიდეს მკვლელობასთან დაკავშირებით და პრობლემა ნამდვილად არის. ეს რაღაცა შინელი ფილმები ინტერნეტში და ტელევიზიაში ალბათ მაინც გავლენას ახდენს ბავშვების ფსიქიკაზე და ზოგადად ქცევებზეც. ალბათ მეტი ყურადღებით რო იყვნენ მშობლებიც, საზოგადოებაც, ну ალბათ ნაწილობრივ სკოლაც, ალბათ შეიძლება ასეთი სისასტიკით არ მოექცენ ხოლმე ბავშვები ერთმანეთს. პატარ-პატარა გამოვლინებები, ხა ჩვენ ახლა დავშვით, ბავშვები ხუმრობენ იმ დღესაც, ხომ გადმოცემა ზემოეწერი სკოლაში რაღაცა რომ მოხდა, ხომ? თუ ბავშვი ბავშვს გაეხუმრა, ახლა რა, ამაში მე ვერ ხედავ რაღაცას იმას. ყოველ შემთხვევაში ახლა ახალციხეში ნამდვილად არ არის. პრობლემა ნამდვილად დიდია და მოგვარების გზები მრავალმხრივია. ოჯახის როლი ძალიან დიდი თქვა მე ამ საქმეში. დიდია ოჯახის როლი. ასევე დიდია პედაგოგების როლი, აღმზრდელობითი დაწესებულებების როლი და საზოგადოების და სოციუმის როლი, მაგრამ წამყვანი ვფიქრობ, რომ თავიდან ოჯახია მაინც. ფიქრობ, რომ ზოგადად ეს თანამედროვე თინეიჯერებში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემა, რომელიც შემდეგ იწვევს სხვა თამდე პრობლემებს, როდესაც ადამიანი იზრდება. მარტო სახელმწიფო სამბავი არ არის აქ, მე მგონი ოჯახიდან მოდის ყველაფერი და ზოგადად ეგეთი საკითხები ჩემი აზრით კომპლექსურია, ანუ ბევრი სხვადასხვა დაინტერესებული მხარე უნდა იყოს ჩართული, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. კი, რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა. ყველა ადამიანს გააჩნია თავისი უფლებები და თავისუფლებები. მშობლებს უნდა ჩაუტარდეთ აუცილებლად ტრენინგები, როგორ ან აღზარდონ თავიანთი შვილები და რომ არ უნდა იყოს ჩაგვრა მშობლების მიმართ ბავშვებზე.